Ramaz Chikuiladzis 40 წლის საიუბილეო ღონისძიება გაიმართა ბორჯომში, ცენტრალურ ისტორიულ პარკში. Მას მსოფლიო საოპერო სცენებზე ყოფნის 25 წელი შეუსრულდა. Წარმოშობით ბორჯომელმა საოპერო მომღერალმა საიუბილეო საღამოს გამართვა მშობლიურ ქალაქში გადაწყვიტა. ბორჯომში წარმოდგენილი იყო თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრის სიმფონიური ორკესტრი. ოპერის წამყვან სოლისტებთან ერთად შესრულდა ქართული და უცხოური რეპერტუარი. Საიუბილეო ღონისძიების ორგანიზატორი საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო იყო. მხარდამჭერი კი ბორჯომის მუნიციპალიტეტი. Ჩემთან ერთად მონაწილეობას იღებენ თბილისის ზაქარია ფალიაშვილის ოპერის და ბალეტის თეატრის წამყვანი სოლისტები. Შესრულებული იქნება როგორც დასავლეთ ევროპული კომპოზიტორების ნაწარმოები, ასევე ქართული საოპერო მუსიკა შესრულდება დღეს. Ჩემი უბრალოდ ეს იმიტომ განვამინდოდა განმეხორციელებინ ეს ჩემი საიუბილეო საღამო ბორჯომში, რომ მე ვარ ბორჯომელი პირველ რიგში და მე მინდა რომ შეიძლება ეს საღამო კიდე მრავალ რეგიონში გავაკეთოთ, საქართველოს რეგიონებში გავაკეთოთ. Პირველი მინდოდა რომ ბორჯომში ყოფილიყო ეს დასაწყისი აქედან ყოფილიყო. Დღეს ჩვენი ძნელი მომღერლის რამაზ ჩიკვილაძის იუბილეა, ბორჯომში დაბადებულის, ბორჯომში გაზრდილის, რომელმაც მრავალი მსოფლიო სცენა დაიპყრო თავისი კარგი სიმღერით და მიხარია რომ დღეს ბორჯომში მისი იუბილეა და ვღებულობ ამ იუბილეში მონაწილეობას. Აქ შესრულდება როგორც ქართული, ასევე დასავლეთ ევროპული მუსიკა და რა ვიცი, მე ფიქრობ რომ მაყურებელი დიდ სიამოვნებას მიიღებს. Ულოცავ რამას იუბილეს. Მე ძალიან ბედნიერი ვარ და მიხარია რომ დღეს ბორჯომში ვიმყოფები რამაზ ჩიკვილაძის 50 წლისადმი მიძღვნილ საიუბილეო საღამოზე. Მინდა აღვნიშნო რამაზის დიდი შრომა, იმიტომ რომ ჩვენ უკვე 30 წელი ერთად მოვდივართ, მეგობრები ვართ. Რამაზის შვილის ნათლია ვარ და ხო წარმოგიდგენიათ, მომწრევა რამაზის ყველა წარმატების ხანდახან უკუსვლისას და ხანდახან ძალიან დიდი ნაბიჯები წინსვლის და ესე დიდი თავდადების, დიდი შრომის, დიდი გარჯის შედეგი, იმიტომ რომ ეს არ მოდის შრომის შედეგი და რამაზი ერთ-ერთი გამორჩეული და საუკეთესო მომღერალი არის ქართულ მომღერლებს შორის, რომლებიც ევროპაში მოღვაწეობენ და ბორჯომსაც ულოცავ და საქართველოსაც ულოცავ რამაზის იუბილეს. Აღნიშნული კონცერტი დაორგანიზებულია საქართველოს კულტურისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ, ასევე მხარდაჭერილია ბორჯომის მუნიციპალიტეტის მიერ და მივესალმებით ასეთ ღონისძიებებს, ესეთ მსგავს კულტურულ ღონისძიებების მოწყობას, რათა მეტი კულტურა, მეტი სიხალისე შემოვიდეს ჩვენს მუნიციპალიტეტში.